დილამში და ბისამოგესალმებით მათთვის ჩემო გვერდით არაერთხელ დავაანონსეთ ჩვენი სტუმარი და პირადად ჩემთვის ძალიან დიდი პატივი და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ესეთი არაჩვეულებრივი სტუმრები გვყავს ამისთვის ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში საერთაშორისო კომპანია მაქსიმუმის დირექტორს ირინა ჩახუნაშვილს დილამშვიდობისა ჩვენი სტუმარი მათთვის ჯერ ვერ მიხვდა გეტყვით რომ არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი დიჯეი ადამიანი რომლის გარეშეც ჯგუფი Black Eyed Peas არ იქნებოდა DJ Motivate good morning yes good morning how are you fine you excellent today დასაწყისში რამდენიმე შეკითხვას ირინას დაუსვამ და შემდგომ უკვე თქვენსკენ გადმოვინაცვლებ პირველ რიგში მაინტერესებს გასაგებია რომ ესეთ მსოფლიოში ესეთ მოთხოვნადი დიჯეია და ამიტომაც ჩამოიყვანეთ მაგრამ რამდენად გაგიჭირდათ საქართველოში მისი ჩამოყვანე მეტყობა რომ როგორც წესი ესეთი დონის ვარსკვლავები ჩვენთან ხშირად არ არიან ხოლმე 4 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკება და დავით ახმეთ საქართველოსი ჩამოყვანაზე ჩვენ გვაქვს ტური ნაყიდი ეს არის საქართველოსი სასომხეთში უკრაინაში კიშინევში და ამ ტურებში მოხვდა საქართველოს და ძალიან კმაყოფილი ვარო საქართველოს ეწვია და ღონისძიებამ ჩაიარა ძალიან კარგად ძალიან კმაყოფილი დარჩა ყველა სტუმარი ჩვენთან მის დაგვეს ღონისძიებაზე და იმედია კიდევ ეწევა სტუმრად საქართველოს და კიდევ მოისმენს იმ ჰიტებს რაც გუშინ გაჟღერდა კლუბში. მე მაინტერესებს იმ ქვეყნებში რომელიც უკვე ჩამოთვალეთ თქვენ ანუ საგეტო მაქსიმუმი აკეთებს აგრეთვე იქაც. ანუ შენ იქნები ის პირი ვინც წარადგენს ხო ამ ადამიანს იქ. ძალიან ესეთი კომპანია ასე ვთქვათ წარმატებული თუ აპირებ თუ ახლოს მომავალში კიდევ მსგავსი სახის პროექტის განხორციელებას. რა თქმა უნდა, ეს პირველი არ არის და არც უკანასკნელი და სიახლეებს აუცილებლად მოგაწოდებ პირველ რიგში თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. So, first I want to ask such question. ქართული მომღერლებისთვის ან ქართული სიმღერისთვის თუ მოგისმენიათ ოდესმე? This is really my first time to come here and ეს საქართველოსი ჩემი პირველი სტუმრობაა და როდესაც მეორედ ჩამოვალ დარწმუნებული ვარ მოახერხებ ქართველი მომღერლების გაცნობას რადგან პირველი ვიზიტია არც ვიცოდი აქ რა მელოდებოდა ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი აზრი ქართულ მომღერლებზე ან საერთოდ ქართულ პოპ კულტურაზე ვიცი რომ გაქვთ ტრადიციული სიმღერები, არაერთი სიმღერა მოვისმინე, მართალია ტექსტი ვერ გავიგე, მაგრამ გავიგე როგორ გარეპა მუსიკაზე. კარგი იყო, მომეწონა როგორც სიმღერა რითმზე. რაც ეხება იმ მაყურებელს, რომელიც თქვენს საღამოს დაესწრო. კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ არ ვიცოდი აქ როგორი რეაქცია დამხვდებოდა, მაგრამ ხალხმა ძალიან ისიამოვნა და როდესაც ისინი ემოციას გამოხატავენ, ეს მეც უფრო მეტ ენერგიას მაძლევს. მოდით დავიწყოთ თავიდან. თქვენ 1992 წელს შექმნით ჯგუფი Black Eyed Peas და როგორც ვთქვი სახელწოდებას განსაკუთრებული ისტორია აქვს. ჯგუფის სახელი მოდის Will I Am-დან. ერთხელ დამირეკა და მკითხა, რას ფიქრობდი სახელზე Black Eyed Peas. მე გითხარი რომ მომწონდა, როდესაც Will I Am-ი პატარა იყო, ის მარტო Black Eyed Peas ჭამდა. Because when he is small child, he only eat this and he doesn't like it. ანუ ეს საკვები სახეობაა? Yeah, it's a vegetable. Ice vegetable. დიახ, ეს მარცვლეულის სახეობაა, თეთრი მარცვალი შავი წერტილით. ამერიკაში ბევრი მიირთმევს ამ მარცვლეულისგან დამზადებულ კერძებს. In America, many people in the south eat this. Is it good? გემრიელია? No. არა, მე არ მომწონს. So you also როგორც ვიცი თქვენ მუშაობთ ისეთ მომღერლებთან და ლეგენდებთან როგორებიც არიან მადონა, ბილი აიდოლი. კიდევ რომელს გამოყოფდით? Yeah. I just did a some drum programming production for დიახ, ამას წინათ გავაკეთე დრამის პროექტი ლანა დელ რეისთან. ძალიან დიდი გამოცდილებაა სხვადასხვა მომღერლებთან მუშაობა. მათთან საუბრით და დაახლოებით კარგი პროდუქტის შექმნაა შესაძლებელი. Because you can talk to them and feel them out to make the good productions. Who is the person? საინტერესოა ვინ არის პიროვნება, ვისთანაც ყველაზე კომფორტულია მუშაობა. პიროვნებას გაძლევთ ამას, ვერავინ გაიგებს, ეს ჩვენი საიდუმლო იქნება. Yeah, I understand. This will be our secret. I think the most comfortable
The most comfortable people I ever worked with. ყველაზე კომფორტული ადამიანები, ვისთანაც მიმუშავე არიან ვილაიემი, თაბუ და აბუ. Black Eyed Peas-ის წევრები თითოეულ მათგანს ვასწავლი და ერთმანეთს კარგად ვეგუებით. ჩვენ დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს. ვიცი რომ ჯგუფთან ერთად ახალ ძალიან საინტერესო პროექტზე მუშაობ და იქნებ საომავლო გეგმებიც გაგვანდოთ. Okay. Future plans. What I would do next week I would will return. შემდეგ კვირაში ვბრუნდები და პირველ რიგში ჯგუფის წევრებთან ერთად განვიხილავთ მუსიკის შემდეგ საფეხურზე გადანაცვლებას. რეპის ძველი სკოლის დაბრუნება გვინდა ახალ ტექნოლოგიებთან ერთად. The next level of music. ეს იქნება ახალი ეტაპი თქვენი ჯგუფისთვის. Да, როგორ ფიქრობთ, ისეთი პოპულარული იქნება ეს სიმღერები, როგორც თქვენი, თქვათ, აი, ძველი ჰიტები? What it is that see this kind of sound this where is the ალბათ გახსოვთ სიმღერა Where is my love დაახლოებით ამ სტილს დავუბრუნდებით მგონია რომ ხალხი ბევრად უფრო მეტად ამ მუსიკით ისიამოვნებს ჩვენ დავუმატებთ ხელოვნებას და კრეატიულობას ჯგუფის წევრები ძალიან მაგარი მოცეკვავეები არიან კარგი მუსიკოსები და მომღერლებიც მოკლედ ჩვენ უნივერსალური ჯგუფი ვართ და იქნებ სწორედ ეს თქვენი უნივერსალური ჯგუფი რა ვიცი როდესმე საქართველოს ჩამოვიდეს This is მეტი მაქვს რომ როდესაც შემდეგ ტურნეს დავგეგმავთ მათ აუცილებლად დაველაპარაკები ამის შესახებ. Okay, thank you for coming. დიდი მადლობა. ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ იმას, რომ ჩვენი სტუმარი იყო საერთაშორისო კომპანია Maximus რექტორი ირინა ჩახუნაშვილი. დიდი მადლობა. და მის DJ, რომელსაც პრინციპში წარდგენა აღარ ჭირდება, DJ Motivate-ი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. მე კი დროებით აგემშტობებით რეკლამა გველოდება წინ და მოამბე. Пробить.